მოგესალმებით. გთავაზობთ მესამე კლასის კომპლექსურ დავალებას საგანი მე და საზოგადოება. დავალება. ციფრული საგანმანათლებლო რესურსით ვსწავლობთ თამაშით, შექმნით ილუსტრაციები, რომლებიც ასახავენ მასწავლებლის, პოლიციელის, ექიმის, მეხანძრის ყოველდღიურ საქმიანობას. ილუსტრაციებში ხაზგასმით უნდა გამოჩნდეს რაზე და როგორ ზრუნავს ამა თუ იმ პროფესიის ადამიანი. ილუსტრაციებზე შეგიძლიათ განათავსოთ ტექსტებიც. სწავლობთ თამაშით პროგრამაში შესასვლელად საჭიროა დავაწყაროთ დაწყებას. იმისათვის, რომ პროგრამაში შემოვიტანოთ რამდენიმე სცენა, ვიყენებთ აღნიშნულ ინსტრუმენტს. შემოვიტანოთ მაგალითად 4 სცენა. თითოეულ სცენაზე ნახატების განსათავსებლად საჭიროა მოვნიშნოთ ეს სცენა, გადმოვიტანოთ გარემო, მაგალითად სკოლა. ილუსტრაციაზე გამოსახულების გადმოსატანად გამოვიყენოთ ღილაკი გამოსახულება. პერსონაჟების გადმოსატანად ავირჩიოთ პერსონაჟები. გეომეტრიული ფიგურის გადმოსატანად ავირჩიოთ 6 კუთხედი. უფერო საგნების გაფერადება შეგვიძლია ამ ხელსაწყოთი. თუ საღებავის ყუთი აღარ გვინდა, შეგვიძლია დავტოვოთ ამ ისართან. იმისათვის, რომ გამოვიტანოთ შემდეგი სცენა, საჭიროა დავაპატარაოთ და გადმოვიტანოთ შემდეგი სცენა. შემდეგ სცენაზე მოვიქცევით ანალოგიურად. შეგვიძლია დავორთოთ ტექსტი. ამისათვის საჭიროა დავაწყაროთ ტეზე, შემდეგ გადმოვიტანოთ ტექსტი სცენაზე და ტექსტზე მეორე დაწყაპების შემდეგ უკვე საშუალება გვექნება ტექსტის ჩაწერა მოვახდინოთ. მაგალითად, მოსწავლე, მოვისმინოთ დავალების მეორე ნაწილი. დაასახელე დაწესებულება, სადაც მოცემული კონკრეტული პროფესიის ადამიანი შეიძლება მუშაობდეს. თქვენი აზრით, რა მოვალეობა ან დანიშნულება აკისრია თქვენს მიერ ილუსტრაციაზე გამოსახულ კონკრეტული პროფესიის ადამიანს? დაასახელეთ, როგორ ეხმარება და ზრუნავს ილუსტრაციაზე გამოსახული პროფესიის ადამიანი სხვა ადამიანებზე. თქვენი მოსაზრებები მოკლედ ტექსტის სახით დაურთეთ ილუსტრაციაზე გამოსახულ ამა თუ იმ პროფესიის წარმომადგენელს. თუ გვინდა რომელიმე ფიგურის წაშლა, მოვნიშნავთ ამ ფიგურას, შევალთ აღნიშნულ სიმბოლოზე, ამ მონიშნულ საგანს ჩავაგდებთ ნაგვის ურნაში. თამაშიდან გამოსვლა ხდება შენახვის ღილაკზე დაწკაპებით და სამუშაოს შენახვით. წარმატებებს გისურვებთ.